ჩემი ვლოგია. ვლოგი მოგზაურობის და რაც მთავარია ამბების თხრობის, storytelling-ის შესახებ. ჩემი პროფესიიდან გამომდინარე ძალიან ბევრი მოგზაურობა მიწევს. უკვე 50-ზე მეტ ქვეყანაში ვარ ნამყოფ. ერთადერთი რაზეც გული მწყდება ის არის რომ ამბების თხრობა უფრო ადრე არ დავიწყე. ეს არ არის ვლოგი, სადაც თქვენ მოისმენთ ისტორიებს შოპინგის, ბიზნეს კლასით მგზავრობისა და ძვირფასი სასტუმროების შესახებ. ეს არის ვლოგი, რომელიც თქვენ მოგიყვებათ ამბებს, რომლებიც ჯერ არ იცით, თუმცა ჩემი აზრით გაინტერესებთ. გამოიწერეთ არხი, გამომყევით წინ ძალიან ბევრი მოგზაურობა გველოდება ყველა კონტინენტზე. ჩვენი პირველი გაჩერება ბრაზილიის ერთ-ერთი ყველაზე, თუ ყველაზე არა გამორჩეული ქალაქი რიო დე ჟანეიროა. ძალიან არ მინდა ეს ვლოგი ბანალური გამოვიდეს, მაგრამ ეს აუცილებლად უნდა ვთქვა. რიო დე ჟანეიროს მოსახლეობა 7 მილიონ ადამიანს შეადგენს. ბევრისთვის აქ მთავარი ღირსშესანიშნაობა იესო ქრისტეს ქანდაკება და შაქრის თავა მთაა. მაგრამ საქმე ასე მარტივადაც ვერაა. ქრისტეს ქანდაკება, შაქრის თავა მთა, რიოს ცნობილი კათედრალი, მარაკანა და სამბადრომი აუცილებლად უნდა მოინახულოთ. მაგრამ ამას ერთ დღეში გააკეთებთ. თუ ქალაქის ტურს აიღებთ, ან ორში, თუ თქვენით დამოუკიდებლად იმოძრავთ. მაგრამ ამ ქალაქის გასაცნობად პირველ რიგში ფაველაში ან უღარიბეს უბანში უნდა წახვიდეთ. ბრაზილია ბუნებრივი რესურსებით მსოფლიოს ერთ-ერთი უმდიდრესი სახელმწიფოა. აქ მართლაც ყველაფერია, მაგრამ ამის მიუხედავად მოსახლეობის 12% წერა კითხვის უცოდინარია, 26% სიღარიბის ზღვარსქვემოთ ცხოვრობს, 22% ელემენტარულ ჯანდაცვაზე არ აქვს ცდომა, რაც არანაკლებ მძიმეა. ქვეყანაში 13,000 ფაველაა, აქედან 1000 მხოლოდ რიო დე ჟანეიროში. ბევრი რომ არ გაწვალოთ, გადავწყვიტე რიოს ერთ-ერთ ყველაზე სახიფათო და ღარიბ ფაველაში, ღოსინიაში წავსულიყავი. ტურის აღება ღოსინიაში საკმაოდ მარტივია, მაგრამ იქ დარჩენა, ანუ სასტუმროს ან ღამის გასათენებელი ადგილის პოვნა თითქმის შეუძლებელი. საიმედო და საჭირო მასპინძლის პოვნა იყო აუცილებელი. ჩემი კონტაქტებით ეს მოვახერხე. და რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი რჩევა რეკომენდაციაც მივიღე. მრისი მეშვეობითაც იქიდან უსაფრთხოდ გამოვაღწია. ვინც ჩემი მასპინძელია მთხოვა, ფაველაში ისე შემოსულიყავი, რომ მაინც და მაინც ძვირფასი არაფერი გამეკეთებინა და ისე არ ჩამეცვა, რომ ვინმეს ყურადღება მიმეპყრო. ეს ერთ-ერთი საუკეთესო გზა არის იმისთვის, რომ თავი დაიცვა შესაძლო უსიამოვნებისგან. Problems if you go alone. You can go to the wrong favela on the wrong day. On the day they are having troubles in one or another favela. Sometimes happen troubles in a favela where drug dealers can simply approach to you and ask, what are you doing here? Holding a machine gun. Or in a favela that you go, nothing happened to you, and then on the way back the police stops you believing that you were there to buy drug. That's the point. So for not running into trouble, go with somebody, not somebody like me necessarily, but somebody that can take you around. დააკვირდით სახლებს. იშვიათად ნახავთ ასე ქაოსურად აშენებულ ნაგებობებს. ბევრი შენობა გიჟურად გადახურული 7-8 სართულიანი კორპუსიც კი. მაგრამ როგორც მითხრეს, არც ერთი მათგანი არ ინგრევა. რადგან ბრაზილიაში მიწისძვრები არ ხდება. სამაგიეროდ წელიწადის იმ წვიმიან 12-13 დღეში იმდენად უხვინალექი მოდის, რომ ყველაფერი იტბორება. მხოლოდ ამ ფაველაში 90,000-ზე მეტი ადამიანი ცხოვრობს. ფაველას მთელი ხიბლი ის არის, რომ აქაურ ამბებში სახელმწიფო არ ერევა. პირდაპირ გაგებით არის. მაგალითად, ფაველაში უძრავი ქონების რეგისტრაცია შეგიძლიათ, მაგრამ ის ბრაზილიის ეროვნულ რეესტრში არ რეგისტრირდება. ანუ წარმოიდგინეთ, თქვენს უბანში დარეგისტრირებულ სახლს უბანი რომ აღიარებდეს, მაგრამ სახელმწიფო არა. აქ მთავრობა იმდენად განზედგას, რომ პანდემიის დროს განკარგულებაც კი გასცა, რომლითაც პოლიციას ვირუსის გავრცელების თავიდან აცილების მიზეზით ფაველებში შესვლა აუღწია. 2 წელი ასე იყო. შესაბამისად, ბევრი ფაველა დღემდე 64 რჩება ძებნილებისთვის, რომლებიც ადგილობრივ ბანდებს ხარკს უხდიან ცხოვრების ნებართვისთვის. არ გადაიხდი, მოკლავე. ფაველების კიდევ ერთი უდიდესი კრიმინალური მიღწევა ის არის, რომ აქ თურმე მსოფლიოში საუკეთესო ყალბ პასპორტებს ამზადებენ.
როგორც ჩემმა მასპინძელმა ამიხსნა, ყალბი ბრაზილიური პასპორტი ერთ-ერთი უძვირესია მსოფლიოში. მიზეზი როგორი გარეგნობაც არ უნდა გქონდეს, აფრიკული, აზიური, ევროპული თუ ინდიელისთვის დამახასიათებელი, მარტივად შეგიძლია გაასაღო თავი ბრაზილიელად, რადგან ბრაზილია ამ ეთნიკური ჯგუფების ნაზავია. ცუდი ის არის, რომ მასპინძელმა ქუჩაში მოსეირნე ავტომატიანი ბანდების და ღია მაგიდებზე დაუფარავად მოვაჭრე ნარკორეალიზატორების გადაღების უფლება არ მომცა. ცუდად დამთავრდება ეგ ამბავიო. მეც აღარ ვცადე მუშაობისას მოკლული რეპორტიორის ჯილდოზე გაწევა და დავემორჩილე. ისე ყიდნენ 1000-ნაირ ნარკოტიკს ქუჩაში, როგორც ჩვენთან გარემოვაჭრეები ყველს ან ხილს. აქ პოლიციის გამოძახება დანაშაულია. ყველაფერი ადგილობრივ ბანდებთან გვარდება. ჩემი მასპინძლის მეზობლებს რომ ვკითხე, ვერ გაიხსენეს ბოლოს პოლიცია როდის გამოიძახეს ხოსინაში. სამწუხაროდ ძალიან ბევრი რაღაცის გადაღების უფლება არ მოწეს. ღამე ფაველაში დავრჩინე, მაგრამ დაბნელების შემდეგ მასპინძელმა გარეთ გასვლის საშუალება არ მომცა. როგორც დილით მითხრა, ეს ის იშვიათი ღამე იყო, როცა ქუჩაში სროლა არ ყოფილა. კი გავიფიქრე რა ღამე დამემთხვეთქო, მაგრამ აღარაფერი თქვი. ვიწრო ქუჩები, სხვათა შორის ფერადი, ბევრი კიბეებით და სიღარიბე, რომელიც ფეხის ყოველ ნაბიჯზე იგრძნობა. აქ ცხოვრების სურვილი მაინც და მაინც არ გაგიჩნდება ადამიანს. ეს კი ჩემი სახლი და მისი ეზოა, რომელიც როგორც არ უნდა გაგიკვირდეთ, ერთ-ერთი ყველაზე კომფორტული და ძვირადღირებულია ამ ფაველაში. ფაველას გამოცდილება, რა თქმა უნდა, ძალიან მაგარი იყო, მაგრამ ჩემთვის რიო დე ჟანეირო კოპაკაბანას პლაჟია. ლაღი, ბედნიერი, თავისუფალი, უსაფრთხო ფერადი, იაფი, გამაოგნებელი რაოდენობის გამაოგნებლად ლამაზი გოგოებით და კოქტეილებით. აქ დილით უნდა გამოხვიდე და გამთენიამდე არ დაბრუნდე სახლში. რიოს კიდევ ერთი პლაჟი, იპანემაც ძალიან მაგარია, მაგრამ მე კოპაკაბანა მირჩევ. განცდა მქონდა, რომ უბრალოდ სხვა პლანეტაზე ვიყავი, რადგან ბრაზილია და განსაკუთრებით რიო ისე განსხვავდება თავისი ღირებულებებით, ცხოვრების წესითა და ბუნებრივი თავისუფლებით იმ სამყაროსგან, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ, როგორც არც ერთი სხვა ქვეყანა სადაც ყოფილი. აქ ყველაფერი ძალიან მაგარია და ეს მეწონა ყველაზე. ხო მართლა, აუცილებლად გასინჯით კაი პირი. ბევრჯერ გასინჯით. გარდა იმისა, რომ ეს კოქტეილი გემრიელია, ძალიან მოხდება რიოს სანაპიროს. და ამასთან ერთად საკმაოდ იაფიცა 2-3 ევროს. ბევრი ადამიანი რიოში ჩასვლისგან თავს მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო იკავებს, რომ ბილეთი მისწვდომს. სხვა ყველაფერი იაფია. მოკლედ, ყველაფერი გააკეთეთ იმისთვის, რომ რიოში ჩახვიდეთ, იმიტომ რომ მოგზაურობაში ამაზე უკეთეს ვერაფერს იზამთ. გამოიწერე ჩემი არხი, გამომყევი წინ კიდევ უფრო ბევრი მოგზაურობა გველოდება.